Тбилиси само калако оми дан 30 цели гавида оми 1991 წლის 22 დეკემბერს რუსთაველის გამზირზე მაშინდელი ხელისუფლებისა და მისი მოწინააღმდეგეების მხარდამჭერი შეიარაღებული ფორმირებების დაპირისპირებით დაიწყო. Დაპირისპირება სისხლის მღვრელ კონფლიქტში გადაიზარდა. Самокалако დაპირისპირებამ დედაქალაქში 15 დღეს გასტანა და ოფიციალური მონაცემებით 113 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. Ეს დღე მრგვალი მაგიდის წევრებმაც გაიხსენეს და ქუთაისში 9 აპრილის მემორიალთან დღეს შეიკრიბნენ. დღეს შევიკრიბეთ იმის გულისა 30 წელს შესრულდა რომ თქვია გავარდა მთავრობის სახლის წინ და ხალხის მიერ არჩეული პრეზიდენტი და ხალხის მიერ არჩეული პარლამენტი დავამხვეთ და მთავრობა წავიდა ემიგრაციაში. ეს იყო უდიდესი სიგლახე. ზოგიერთი პოლიტიკოსები გამოდიან, რომელსაც მონაწილეობა აქვს მიღებული და რას ამბობენ? ეს იყო შეცდომა. რაფერა შეცდომა? კანონის ხელისუფლება ავტომატით რო დამხო. ესაა შეცდომა, ესა დანაშაული, მაგრამ არ აღიარებენ. ღმერთმაცნას რომ აწინ გადაატრიალებდა უბედურობა არ მოხდეს. იყოს წინსვლას და რეფორმები და ეკონომიკის წინსვლა და აღორძინება და ყველაფერი. გადაატრიალებს და ტყვიოს უბედურობას არაფერი კარგი არ მოვა.